ამ გუდიაშვილის მოედნისა და მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაციის პირველი ეტაპი დაიწყო სამუშაოებს ადგილზე თბილისის ვიცე-მერი და თბილისის განვითარების ფონდის დირექტორი გაეცნენ. თბილისის განვითარების ფონდი გუდიაშვილის მოედნისა და მისი მიმდებარე არეალის რეაბილიტაციას აღდგენა შენარჩუნების გეგმის მიხედვით ახორციელებს. მოედნის მიმდებარე ტერიტორიაზე სამუშაოების პირველი ეტაპი უკვე დაწყებულია და ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს. ნიანად გუდიაშვილის და მიმდებარე არეალის რევიტალიზაცია გეხმება და ეს ასე ვთქვით უბანი იქნება ძალიან რეაბილიტირებული და რეთლიანი რევიტალიზაცია მოხდება. დაზიანებულია სანიაღრო სისტემა და ასევე საკანალიზაციო. ამ სამუშაოების დასრულების შემდეგ შესაძლებელი იქნება გადავიდეთ თვითონ ძეგლების ასე ვთქვათ რეაბილიტაციის სამუშაოებზე. ვართ 8 მობინადრე, 8 მესაკუთრე, გვინდა რომ ხელშეკრულებაში გათვალისწინებული იქნას ჩვენი მესაკუთრეების ინტერესები და ვიყოთ დაცული.